ნაციონალური მოძრაობის ოფისი 2:10 ოპოზიციური პარტიის შენობასთან შუბებით შეერაღებული 100-მდე ეგრეთ წოდებული ტიტუშკა ინვენტარისა და ფანჯრების დალეცვას ცდილობს. ვენი კოტომიტაკებიმო პოლიცია ნაციონალური მოძრაობის ოფისთან 1:00 დაგვიანებით მიდის, მაშინ როცა ეს შენობა შინაგან საქმეთა სამინისტროს ცენტრალურ ოფისთან საკმაოდ ახლოს მდებარეობს. ეს ფაქტი კი კიდევ უფრო ამზადებს ეჭვს, რომ თავდასხმა პოლიციასთან შეთანხმებული იყო. 100-მდე ნიღბიანი ადამიანი იყო, რომელიც სავარაუდოდ გედედედან ხარებას სპეცდანიშნულების რაზმებიდან მოაბილიზეს ერთად, იმიტომ რომ მაკიდან მოვიდნენ და მე მაკი წავიდნენ. ეს რაღაცა სუსის ნასეთები ყველა ერთად, ჩემი ორი თვალით უყურე. საპატრულო პოლიცია წოდებულმა სიმსიმებიანმა ავტომობილებმა როგორ გააცილეს, ჯერ მოაცილეს ამ ოფისამდე და მე გააცილეს. და აი რომ გააცილეს და სულ რომ წავიდა 15-20 ავტომობილით, აი ნუ ფილმებში რომ არის ხომ, აი ესე მოვიდნენ ბოლოსო, აი აბა გადარჩით, აი ამ შუბებს გადაუჩით. შინაგან საქმეთა სამინისტრომ საქმე აღძრა ცინიკურად სხვისი ქონების დაზიანების მუხლით. და ამაში ცხადა ჩანს, რომ შინაგან საქმეთა სამინისტრო არის რეალური მფარველები ასეთი ბანდიტური ჯგუფებისა, რომელიც ბოლო ორი თვის განმავლობაში ატერორებენ საქართველოს საზოგადოებას. თავარი ოპოზიციური პარტიის ოფისზე თავდასხმა 9:30 გაგრძელდა. მთელი ამ დროის განმავლობაში ნიღბიანები ოფისში შეჭრას ცდილობდნენ. მოდი, მოდი, ამ დროს შენობაში პარტიის წევრები იმყოფებოდნენ, მათ შორის იყო ლევან ხაბეიშვილის არასრულწლოვანი შვილიც. დაიწყეს ჩვეულებრივად ფანჯრის ჩალეწვა, კარების ჩალეწვა, ჯამში 8 ფანჯარა და კარიერის ჩალეწილი ფასადთან ერთად და შემოსასვლელ ჭიშკართან ერთად. Ну, თითქოს შეურაცხყოფას გვაყენებდნენ, უნაცებო თქვენ უნდა დასრულეთ და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. დღეს როდნენ ეგრეთ წოდებულ ხლაპუშკებს, სახალხო ასაფეთქებლებს. და ის გვერდით ოთახში, როდესაც კარები ჩალეწეს, დღეს როდნენ ოთახში ფეივერტებს. ტიტუშკების მიერ გადაღებული თავდასხმის კადრები გაავრცელა ხელისუფლების პროპაგანდისტულმა არხმა. განმარტებით, რომ ეს მასალა ექსკლუზიურად მოიპოვეს. კადრებში ჩანს, თუ როგორ ეწავენ ნაციონალური მოძრაობის ოფისის ფანჯრებს ნიღბიანები, რომლებიც შენობაში მყოფებს შეურაცხყოფელი ტერმინებით მიმართავენ. ფაქტია, რომ ხელისუფლება არათუ ძალადობრივ კამპანიას არ წყვეტს, არამედ ისევ ღიად ემუქრება ოპოზიციას და არასამთავრობო სექტორს. არ ვაპირებთ გაგიტაროთ თქვენი არცერთი ამორალური გამოხტომა. კარგად იცოდეთ, რამდენი მცდელობაც გექნებათ გამოავლინოთ თქვენი ფაშისტური ზრახვები, რამდენჯერაც ეცდებით ჩვენზე, განსაკუთრებით კი ჩვენი ოჯახის წევრებზე და მხარდამჭერებზე რაიმე სახის ბინძურზე მოქმედებებს, ზუსტად იმდენჯერ მიიღებთ უმკაცრეს რეაგირებას ჩვენგანაც და საზოგადოებისგანაც. აგენტი, აგენტი, აგენტი. ხელისუფლება უკვე არც იმას მალავს, რომ ამ აგრესიის ორგანიზატორი თავადა. ქართული ოცნების დეპუტატმა დიმიტრი სამხარაძემ სოციალურ ქსელში თავად დადო ვიდეო, სადაც ჩანს, როგორ დადის ქუჩაში რამდენიმე ნიღბიანი, რომლებიც არასამთავრობო ორგანიზაციებისა და პარტიების ოფისების კედლებზე შეურაცხმყოფელ წარწერებს აკეთებენ. ვიცი თქვენი ვინაობა, ვერ გიშველიან თქვენი პატრონები თუ ქართული ოცნების გუნდის ნებისმიერ წევრზე რაიმე ცუცს განახორციელებთ. ხელისუფლების აკეზებული კამპანია რამდენიმე ნაწილად იყოფა. ისევ არ წდება იმ ადამიანებზე ზეწოლა, რომლებიც აგენტების კანონს აპროტესტებენ. უცხოპირები უკვე თვეზე მეტია არასამთავრობო ორგანიზაციების წარმომადგენლებს, ჟურნალისტებსა და სამოქალაქო აქტივისტებს პირად სატელეფონო ნომრებზე ურეკავენ და მათ საცხოვრებელ სახლებსა თუ ოფისებთან შეურაცხყოფელ წარწერებს ტოვებენ. თუმცა ამ დრომდე ამ საკითხზე პასუხისგებაში არავინ მისემოა. ხელისუფლების სამიზნე გახდა ვიტალი გუგუჩია, იმ მაღაზიის მეპატრონე, საიდანაც დეპუტატმა ვიქტორ ჯაფარიძემ მოქალაქეს ფორთოხალი ესროლა. გუგუჩიას ოჯახს სამოქალაქო პოზიციის გამო სამეგრელოში პროპაგანდისტული არხის პოსტივის ჯგუფი მიუგზავნეს. ვიქტორ ჯაფარიძის სამთავრობო მედიის ოპერატორი, მცირეწლოვანი ბავშვებისა და ხანდაზმულების თანდასწრებით ვიტალი გუგუჩიას ფიზიკურად დაუპირისპირდა. დაპირისპირების დროს დაზიანებები მიიღეს ვიტალის 74 წლის დედამ და არასრულწლოვანმა შვილმა.
აშკარა იყო რომ ექნებოდა პროვოკაცია, მაგრამ ჩემს სახლში, ჩემს ოჯახში, ჩემ თვალშვილების თანდასწრებით მე არც ერთ შემთხვევაში არ ვაპირებდი რომ რაღაცა დავმალულიყავი და ამიტომ გადავწყვიტე რომ იქნებოდა პროვოკაცია, მაგრამ წამოვიგებოდი ამ პროვოკაციას ასე ვთქვათ, მაგრამ მე ლაჩულად არ დავიმალებოდი, მithumetes თელ დღის განმავლობაში მიმდინარეობდა იმის პიარი რომ თითქოს მე მაღაზია დავკეტე და გავიქეცი და დავიმალე არა და ჩამოვედი მამიდის გასვლა მაშინ როცა გუგუშიას ოჯახის წევრები პოსტივის გადამღებ ჯგუფს ტერიტორიის დატოვებისკენ მოუწოდებდნენ, ჟურნალისტი ნათია ბერიძე რესპონდენტის შეურაცხყოფას არ წყვეტდა იმის მიუხედავად, რომ ვიდეოში კარგად ჩანს ვინ დაიწყო ძალადობა სპეციალურმა საგამოძიებო სამსახურმა სამთავრობო ტელეარხ პოსტივის ჟურნალისტებისთვის. ჟურნალისტურ საქმიანობაში ხელის შეშლის მუხლით გამოძიება დაიწყო. მოსაოდნელია, რომ ქართულმა უცნებამ დეპუტატისთვის სიმართლის თქმის გამო ვიტალი გუგუშია სამაგალითოდ დასაჯოს. არანაირი ჟურნალისტური საქმიანობა მათი მხრიდან არ ყოფილა, რა თქმა უნდა. ოპერატორი, რომელიც კადრებში ჩანს ბოლოს თავს დამესხა, აიხლა დღეს უკვე რომ ვაკვირდები და უყურებ ვიდეოებს, კამერა არც კი ქონდა ჩართული და საერთოდ სხვა მიმართულებითაც იღებდა თითქოს და ეჭირა, ის არ იყო აშკარად ოპერატორი, ის იყო მოგზავნილი ტიტუშკა. ხოლო რაც შეეხება ნათია ბერიძეს, ის პირდაპირ მოვიდა, არანაირი კითხვები მას არ ჰქონდა, მას ჰქონდა შეურაცხყოფელი ფრაზები. არჩევნებამდე დარჩენილ 5 თვეში ხელისუფლების მხრიდან მოქალაქეების დაშინებისა და ძალადობის მასშტაბი სულ უფრო და უფრო იზრდება. ფაქტია, რომ ამ პერიოდში ქართული ოცნება კიდევ უფრო მეტი ადამიანის გაჩუმებას ეცდება, თუმცა მოქალაქეები სხვადასხვა გზით პროტესტის შეწყვეტას არაპირებენ იქამდე, ვიდრე 26 ოქტომბერს რუსულ რეჟიმზე ხელის მომწერებს საკადრის პასუხს არ გასცემენ.